აჭიჭიკდიე. ხო, ახლა დააჭიჭიკე და გავაგებინოთ მაყურებელს, ეგებ რამე გავაგებინოთ იმას, რასაც მე ვიტყვი ახლა და რატომ? იმიტომ რომ ათასობით წლის წინ, როდესაც ძახილი ადამიანებს შორის კომუნიკაციის ერთადერთი საშუალება იყო ხალხი ან ყვიროდა, ან ჟესტებს იშველიებდა, ან ასე შვებოდა. ეგრას ნიშნავს. Да, аруца ხონავშტილო. კანარის არქიპელაგის ძველენაზე, გუანჩების ენაზე აგიხსნათ რაღაც, არ ვიცი რამდენად გავაგებინებ მათ ან ვინმეს, თუმცა კონძულ გომერას მკვიდრებს ერთმანეთის სტვენის თავისუფლად ესმით. აკაური ჩიტები უმცირესობაში ნამდვილად დადიან, რადგან აქ ხალხიც სტვენს. დღემდე ზუსტად იქ უნდა წახვიდე ზურარა. ხო, გონი გონი გადავიწყვიდე უკვე. და დღემდე ზუსტად არავინ იცის ესენა გადმოსახლებულმა ხალხმა თან მოიტანა თუ იმ ადგილობრივმა ლანდშაფტმა და მთაგორიანმა ტყეებმა განაპირობა. აი, ალბათ ეგეც არის რა. ხო, როგორც წვენენ, აქ გამოჩნდება ძალიან მაგრი. ეს მთელ გარემოს ავსებს ეს სტრენა და ესე ჩაოლებრივი სასაუბრო ენა. კი, უხვდება ძალიან. და აქაურობის კულტურის და ბუნების ნაწილია ეს სტრენა და ძალიან ბევრი ვიზიტორი რა თქმა უნდა ამენას ჩიტების სტრენისგან ვერ განასხვავებს და ადგილობრივებისთვის ეს ძალიან სახალისო და ჩაოლებრივი ამბავი იცინიან კიდე ამას. არა, იფიქრებ თუ თუმცა ადამიანები. ხო, თუმცა სადიწყება ჩიტი და სადიწყება ადამიანი ძნელი გასაგებია აქ. მოკლედ ეს არის გომერა. კი, გომერა კონძული და ამ ენას სტრენამ გაუძლო ომებს, დამპრობლებს, ემიგრაციას, ბევრში და გარეთ ეწოლოს და დღესაც კუნძულის მოსახლეობა სწორედ ამ არქაული მეთოდით ატყობინებს ერთმანეთს. ქორწილის, დასაფლავების, ნათლობის, სტუმრიანობის თუ სხვა მნიშვნელოვანი მოვლენების შესახებ და 2009 წელს ეს ენა UNESCO არამატერიალურ კულტურულ კულტურის მემკვიდრეობის ძეგლთა ნუსხაში შეიყვანა. ხო, საინტერესოა. ხო, ონ თუ სტენა როგორც ენა მხოლოდ გომერას აკუთრება გონია ნინო და საერთოდ ძალიან ცდებით ახლა გადავიდეთ კანარის კუნძულებიდან თურქეთში. ანუ ეს არ გამონაკლისი. არა, აი თურქეთი არის მეორე მაგალითი. აქაც მოკლედ აკაური ჩიტებით ნამდვილად არ არიან უმცირესობაში და ადამიანებს ჩრდილოეთს გვეუბნებიან ინტერნეტ წყაროები. აკაურებიც თავისებურად სწვენენ. აი შეხედეთ გამოჩდება კიდე ამ თურქულ სოფელში დაახლოებით 10000 მაცხოვრებელი ფლობს სტვენის ტრადიციულ ენას და სწორედ ისინი ეხმარებიან დანარჩენებს. 10000 ადამიანი ცხოვრობს, ეს რა ბედნიერება. აბა. და თან არა 10000 კი არ ცხოვრობს. ეს არის რამდენიმე სოფელია და ჯამში ამათგან დაახლოებით 10000 ადამიანი სტვენს და ეხმარებიან დანარჩენებს. ანუ უფრო მეტი ცხოვრობს. ხო, კი, ანუ როგორც იყובה ყველა მკვიდრი ამ ენაზე ასაუბრობს, უბრალოდ არ ჭიჭიკებს და მათ ნაცვლად პროფესიონალები გადასცემენ ასე ახალ ამბებს რა. და თუ დააკვირდებით ზოგი მაცხოვრებელი თითებს სხვანაირად იყენა, ზოგი თითებიც ტრენს, ზოგი აი ენის პოზიციას სულის. ინდივიდუალურია. ხო, მაგრამ ამ თურმე ამაში დიდი მნიშვნელობა არ ყოფილა, ანუ როგორც გინდა ესე დაუსტუდე, მთავარია ინტონაციები, ასე ვთქვა, გაარტყა. რომ ხოთ ამ ინტონაციებს თუ ჩასვამ, უკვე ნუ ასეც მიიდან. ხო, ეს არის მთავარი. ეს ენაც UNESCO-ს არამატერიალური კულტურული ძეგლების სტატუსის მატარებელია და მაცხოვრებლები, სოფლის მაცხოვრებლები ყველაფერს აკეთებენ იმისთვის, რომ ეს ენა არ იქნას დავიწყებული. ეს ტრადიცია იყოს. ხო, რა თქმა უნდა, სკოლაში ასწავლიან. კი, სოფლის სკოლებში ასწავლიან და კიდევ აწყობენ ფესტივალებს. და ნუ ტურისტებისთვის ეს იქცა ცალკე აღმოჩენა, რომ აი სტვენის ფესტივალში მონაწილეობის მიღება არის ძალიან საინტერესო. ეს ინტერესია, შენც გაქვს გამოცდილება, როცა ტურებზე დადიხარ და ტურისტებს. ხო, მაგრამ მე უფრო მუსიკალურად. ხო, მე უფრო მუსიკალურად ვცდილობ ამას, ამ საოპერო არიებს ასრულებ მუსიკალურად, მაგრამ სტვენით რომ დაველაპარაკო, არა, თუ სადმე სახელმძღვანელო მოვიკული აუცილებლად. ან თურქეთში, ან საერთოდ მექსიკაში წავალ, მექსიკაშიც არის კიდევ ერთი ენა, კი, ენა სტვენა ქვია მანდაც და ეს არის აკაური შტატი, აკაური შტატია ქვია ოახაკა, რომლის მაცხოვრებლებიც ასევე სტვენას სტვენით უყვებიან ერთმანეთს ამბებს. აი მოვისმენთ ახლა სიტყვების მნიშვნელობას, გამოჩდება ძალიან მალე თქვენს ეკრანზე. მოდი ჭამის დროა. ო. ანუ თან ამბობენ რაღაც სტრენით სიტყვებს და შემდეგ იმას შიფრავენ, ეს რას ნიშნავს. მასატეკო ქვია. კარგია. აი, რა საათია? ეს არის 3 საათია ახლა. მე ვისთან ერთად მიდიხარ? აი, პატარებმაც იციან, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. სკოლაში თუ ასწავლიან ახლა?
და ან ეს მასატეკო არის ერთ-ერთი ენა იმ ინდიელთა ასოციენდა რომელიც მხოლოდ ამ შტატში არის ეს თავმოყრილი ან სულ არის 280-მდე ენა მექსიკაში და აკავრობისთვის მასატეკო საკუთარი იდენტობის და საუკუნოვანი ტრადიციების გამოვლინება რა თქმა უნდა სხვადასხვა დროს იგი რასობრივი ნიშნით დაპირისპირების საგანიც გამხდარა და ყოფილა შემთხვევები როცა მასატეკოზე მოჭიქჭიკეთათვის წითელკანიანი უწოდებიათ ანუ დამამცირებლად შეუფასებიათ მიუხედავად ამისა ოახაკას შტატის მაცხოვრებლები მაინც სამაყობენ ამენით, რომელიც ბუნების ჟღერადობასთან ახლოსაა და მოკლედ სტვენა ზოგისთვის შეიძლება ცრურწმენა იყოს. ძირითადად ეს საბჭოთა ქვეყნებში არის ფიქსირდება რომ ცრურწმენა ეს სტვენა არის ცრურწმენა, იმიტომ რომ აი ჩვენ ტურისტებზე ჩავატარე ეს ასე ვთქვათ ექსპერიმენტი და მხოლოდ ისინი გაოცნენ ამით უარყოფითად, რომლებიც საბჭოური წარსულის მქონე ქვეყნებიდან მოდიან და სხვებისთვის ანუ ცუტონად ითვლებაო და სიგარები იცის. ხო, ანუ ეს არის წმინდა საბჭოური ფენომენია. სხვაგან მაგალითად აგერ მასატეკო და მექსიკა და ესპანეთი და თურქეთში ითვლება ჩვეულებრივ საკომუნიკაციო ენად. აი, სულ ესმინოდა მე თქვა. ხო, კარგი, მოდი ახლა და რეკლამაზე გადი, ახლა სწორედ ასწვენით რა. რეკლამა იმედის ეთერში.